ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ ბიომ რავალფერონების წხედი წერტილების წნებაზე. რის მიხედვით ამოვისნოთ ადგილებს დედამიწაზე, რომ თ სასაციროება ჩვენი განსაკუთრებული ყურადღება, თორમსაც ჩვენი ჩარევის გარშე ვერ შევმოнахავთ მომვალთაობებს. ცხადია, რომ დედამიწა გასაჭირშია. ჩვენ კი კლიენი პლანტის ერთიან გადარჩენა არ შეგვიძლია, საჭიროა ფოკუსირება. ჩვენ ვარ ჩაუტარებ ტრიეს თელს პლანეტას, სამი თვარს რესურსი გვაქვს და არც დრო троемиసరం ყველაფერს სათანადო ყურადღება დაუთმოთ თანდათან იწურება მასსადამე გვესაჭიროება გარკვეული კრიტერიუმები რის მიხედვითაც შევარჩევთ ადგილებს ზე დამეწეზე რომლებსაც ყველაზე მეტად ჭირდება დახმარება და თანაც რაც შეიძლება მალე 1988 წელს ჩვენთვის არცე შორეულ წარსულში არსებობდა 10 მეცნიერი ნორმან მაიერსი რომელსაც საკუთარ სამეストრო ნაშრომში აღწერა ასეთი გეოლოგიური კლიმატური და სხვა უნიკალური კრიტერიუმები და შემოიღო ბიომრავალფეროვნების ძღელი წertილების წნება. დღეს დღეობით, მეცნიერები შეთანხმდნენ ორ ძირითად კრიტერიუმებზე, რომლის მიხედვითაც Conservation International-ი ქარკეულ ტერიტორიას ანიჭებს ბიომრავალფეროვნების ძღელი წertილის სტატუსს. ერთ-ერთი კრიტერიუმი გახლთის, რომ ამ ადგილზე უნდა იყოს მინიმუმ 1500 ენდემური სახეობის ფცენარე. ენდემურობის ზნებას ორვე წუთში დაუბრუნდებით. მეორე დამატებითი კრიტერიუმი, რომელიც მე ვიტყობ სიმაზე რომ ამ ტერიტორიას გასაკუთრებელი ყურადება ეს საჭიროება გახავთ ის რომ თავდაპირველი ჰაბიტატის 70% უკვე დაკარგული უნდა ყოფილიყო რაც აბულო ჯამში ამ ადგილს ძველი წერტილის სტატუსს მიანიჭებდა ალბათ გაინტერესებთ რატომ სცენარები სცენარებს გასაკუთრებთ ხმელეთზე საკوانძროლი გააჩნიათ ძხოლები მიდიან იქ სადაც არის სცენარები სცენარები არის პროდუციენტები ისინი წარმოადგენენ კუბიტი ჯაჭვის პირველ გოლს სიტუაცით ეს ერთი ფორმა ისდაოს მეორე ფორმას Das ist resettierte Forme, damit gebundene ist durch die Sprachformaze. Modi תחלא ויסא אובורטיזה נדמורובהזה, რომელს ჩვენ წეგან واخсенეთ. კონკრეტული ადგილისთვის ენდემური ეწოდება ისეთ სახეობას, რომელსაც დედამიწაზე შეგვხვდებით. შეგვხვდებით, რომ თქვათ, ენდემურობარეს იმისი განსაზღვრული, თუ რამდენად უნიკალური და ჩაუნაცვლებელია ესა თუის ორგანიზმი. ენდემური სახეობის ერთ-ერთი მაგალითი გახლთ Galápagosის კუნძულები. Galápagosის სხვადასხვა კუნძულზე სხორის ხოლ იმ კონძულისთვის დამახასიათებელი უნიკალური სახეობის ენდემური კუ, რომელსაც გვგან ვერსაჩ შევხდებით. რაიმე ისეთი რომ მოხდეს, რაც ამ კონძულზე მსხრობ კუებს ამოხოცავს, ეს სახეობა სამუდამოდ გაქრება. ვინაიდან კუს ეს სახეობა ბუნებაში შეყვარება არც და არ გვხვდება, ის ჩაუნაცლებელია. დღესდღეობით Conservation International-ის მიერ აღიარებულია ბიომრავალფეროვნების 34 წელიწადული. საინტერესო გახლავთ ის, რომ ამ ტერიტორიათა საერთო ფართობი તે დამცინცხმალთი საერთ ფართობის მხოლოდ 3%-ს წარმოადგენს. მასშტაბમે აქ საუბარია მართლაც საკმაოდ უნიკალურ ადგილებზე. ძხელ წერტილების გარდა არსებობს სხვა ცნებები, როგორიცაა მაგალითად უდაბნო, троპიკული ტყე, ჩაოპი. ისინი გამოიყენება შედარების დიდი გეოგრაფიული ტერიტორიების ასახასათებლად, რომლებიც წარმოადგენელია უნიკალური სახეობებითა და ბუნებრივი ფაქტორებით და აგრეთვე ემსახურება ჩვენს ყურატებას. ფიქრობ საკ ო დიშნელოვან იმის გასნოპიერება რომ წხელ წერტილების ძნება გახახოთ არამხოლოდ გარემოს დაცვის ინსტრუმენტი, არამედ რეალურად გახდა აგრეთვე საკმაოდ ძლიერი სამეცნიერო ინსტრუმენტიც. წხელ წერტილები გახახოთ ერთგვარი წნევის საზომი მაჟეტი ადამიანის სხვადასხვა აქტივობას და გარემო ფაქტორების ცნობის ბიომრავალფეროვნებაზე. რაღაც გაგებით, წხელ წერტილები წარმოადგენენ ავატარებს. ისინი არიან წარმომადგენლები იმ საფრთხეში მყოფ ადგილებისა და დედამიწაზე რომლებიც ბოლომდე შეესაბობ ويرაკმა ყოფილებდნენ ცხილი წერტილის 1500-ზე მეტი ცენარის ენდემური სახეობის და ჰაბიტატის 70%-ის დაკარგვის კრიტერიუმებს მაგრამ რეალურად მაინც საკმაოდ კრიტიკული მნიშვნელობის ადგილებს წარმოადგენდნენ მრავალი ორგანიზმისთვის ჩვენ უნდა ვიფიქროთ ცხილ წერტილებზე როგორც ერთმაერთან უльтиერტ კავშირი სიმწოვე ადგილთა ქსელზე არა როგორც დამოუკიდებელ ერთეულებზე რომლებიც ბიომრავალფეროვნების რაღაც ძილის ძირნაწილს ინახავს არამდეგ როგორც ერთი სისტემაზე რომელიც გლობალურად ზრუნავს ბიომრავალფეროვნების გადარჩენაზე ძალიან ბურ კარემოსტატის ორგანიზაციას სამთორობო ორგანიზაციას ან თუნდაც ჩ 小ბრი ხალხს ვისაც გული შეგვთკივა ჩვენს პლანეტაზე შეგვიძლია გამოვიყენოთ ეს ხელი წერტილები და ჩვენი რესურსები მიმართოთ adgilებისაკენ რომელსაც ყველაზე მეტად ის საჭიროება ჩვენი დახმარება რაც თავარია არ უნდა დაგვაუწყოს ყველაზე მნიშვნელოვანი პრინციპი ჩვენ უნდა ეცადოთ გადავარჩინოთ რაც შეიძლება დიდი რაოდენობების სახეობები განსაკუთრებულ გიסיნს, რომლებიც განსაკუთრებულის საფრესქვეშ იმყოფებიან. მე ვთვლი, რომ ეს ცხელი წერტილები ნამდვილად აწერებს განსაკუთრებულ სიგნალს საზოგადოებისთვის და ნამდვილად იმსახურებს იმ დიალის შეხვებას, რომელსაც ხალხის გარკვეული ჯგუფი არეშურებს ბოლო რამოდენიმე 10 წელოვან განმავლობაში. ვითარდება მეცნიერება, რომელიც გვეხმარება არამხოლოდ ცხელი წერტილების აღმოჩენასა და მათთან اقურობაში, არამედ ასწვის ინფორმაციას ხალხს ამ ცხელი წერტილებისა და არსებული საშიშროებების შესახებ. დასილობს რაც შეიძლება მეტი ადამიან შემოიgroupIdოს გარშემო. უნედან ხალხი წაიღეს უმიშნელოვანესია დედამიწაზე სიცოცხლის სტატუსი გასაცლიერებლად